სილიოტკები ვით არიანო ჩაწყობილიო რო ამბობენ ადამიანებზე. ეგ გამოთქმა იცი? როგორ არ გეცოდინება, მაგრამ ინგლისურშიც არის ეგეთი გამოთქმა, packed like sardines. სარდინებივით არიანო ჩაწყობილიო, რაც ნიშნავს ხალხმრავალ ადგილას, ხალხი რო გაჭედილი არის და მოძრაობის საშუალება რო არ არის. Getting packed like sardines into a rusty school bus with 30 other kids speeding down the highway? ნუ ეს სილიოტკა ქაშაყია და სარდინი ენათესავება მაგას. ერთი და იგივე ოჯახიდან არიან თუ რაღაცა ქაშაყისებრთა ოჯახი თუ არ მეშლება. ამ იდიომის წარმომავლობა უკავშირდება სარდინების დაკონსერვების მეთოდს, აი ესე მჭიდროდ არიან ჩაწყობილი კონსერვის ქილაში, თავს და ბოლოს რო ვერ ერთმანეთისგან რო ვერ გამოარჩევ რა. Advance party of my battalion are packed like sardines on a train down the line in this heat. მე-19 საუკუნეში დაუწყიათ სარდინების დაკონსერვება. ამ პერიოდში გაგანია ინდუსტრიული რევოლუცია ხდებოდა ინგლისში და მოკლედ ხალხი მიაწყდა ქალაქებს და საზოგადოებრივი ტრანსპორტი გადატვირთული იყო და თავშეყრის ადგილებში ძალიან ბევრი ხალხი იყო ჩაწყობილი სილიოტკებივით თუ სარდინებივით და მოკლედ რთული არ იყო ესეთი მეტაფორული შედარება სარდინების კონსერვთან გაგეკეთებინა ამ პერიოდში. ეგ არის.